მილამშვიდობის ჩვენ ყოველ პირდაპირ ეთერში ვართ და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს კუკიის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახურს დეკანოზ არჩილ ხაჩიძეს მამაო დაგვლოცეთ და შენდობას ვითხოვთ უნებლიე შეცდომისთვის თქვენი წარდგენისას დავუშვით დაგვლოცეთ დაუცილებლად განდებოდეთ ერთი გაწეოდეთ და კიდევ ერთხელ გილოცავთ გამრილ დამდგარ და დამდეგ დღესასწაულებს. თქვენც გილოცავთ და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ სახარებისეულ ფრაზაზე რომელმან დაითმინოს სრულიად იგის ცხონდეს. აქ უფალი მოგვიწოდებს მოთმინებისკენ, დათმენისკენ და დამამშვიდებელი მოწოდებაც არის, ანუ რაღაც განსაცდელის შემდეგ დიდ სიხარულს უნდა ველოდეთ დაახლოებით ესეთი კონტექსტი. აი რა კონტექსტში ამბობს ამ ფრაზას უფალი, სად ბრძანებს, წინ რა უძღვის, საინტერესოა მამაო. პირველ რიგში არასოდეს არ უნდა დავივიწყოთ კითხველებმა წმინდა წერილისა, იქნება ეს ძველი აღთქმა თუ ახალი აღთქმა, რომ ნებისმიერი ფრაზა აუცილებლად განსახილველია სწორედ თავის კონტექსტში და განსახილველია იმ სულისკვეთებით, რომლითაც იგი დაიწერა და რომლითაც მას მართლმადიდებელი ეკლესია განმარტავს, რადგანაც კონტექსტიდან ამოგლეჯა და ამა თუ იმ ფრაზისთვის განსხვავებული შინაარსის მინიჭება და რაღაცის უტრირება არ არის საერთოდ მართლმადიდებელი განწყობა და ეს რაღაცის დაცვინვით არ ვიტყვით ბუნებრივია, მაგრამ უფრო სექტანტურ დამოკიდებულებას ემსგავსება. რაც შეეხება ამ ფრაზას, რომელიც თავისთავად ძალიან ღრმა არის და ნებისმიერი ადამიანისთვის ალბათ ცხოვრებაშიც გამოსადეგია, ალბათ განსაკუთრებით ქართველებისთვის, იმიტომ რომ მისი უწმინდესობაც ხშირად ბრძანებს ხოლმე, ვიცით რაღაცის ძალიან ისეთ მგზნებარედ დაწყება ქართველებმა და მერე ნუ რაღაც შუაგზაზე განელება და ზოგადად ცხოვრებისადმი მსგავსი დამოკიდებულება, რომ ბოლომდე უნდა მივიყვანოთ რაღაც საქმე და საქმის ბოლომდე მიყვანოს, ყოველთვის ჭირდება შრომა და ყოველთვის ჭირდება მოთმინება და ყოველთვის ჭირდება რაღაცის ასე ვთქვათ შემოქმედებითი დამოკიდებულება, ეს არის უეჭველი, თუმცა კვავაც და კვავაც შეიძლება ვიღაცამ ეს უარყოფითად გაიგოს, აი ბოლომდე მოვითმინო ეს რაღაც უფრო მონურ დამოკიდებულება დაგიქვას ცხოვრებისა საკუთარი თავისადმი, ან ვიღაცამ პირიქით შეიძლება გაიგოს ეს სწორედაც რომ საკუთარი თავის გამარჯვებად ამ ცხოვრებაზე პირიქით, რადგანაც არ დაემორჩილა მას რაღაცაში და ბოლომდე მიიყვანა რაღაცა და ბოლომდე დაიცვა ის პრინციპები, რომლებსაც იგი უჭერდა მხარს. აი ეს ფრაზა ნათქვამია მაცხოვრის მიერ მაშინ, როდესაც საკუთარ მოწაფეებს უწინასწარმეტყველა, როგორც მორწმუნე იუდეველებს იმ ეტაპზე უწინასწარმეტყველა იუდეის სამეფოს სავალალო აღსასრული იერუსალიმის ტაძრის დაქცევა, უწინასწარმეტყველა მომავალი განსაცდელები და ივანე ოქროპირი ამბობს, როდის უფრო ადვილია რაღაცის გადატანა, როდესაც შენ იცი რომ რაღაც დიდი ამბავი გელოდება, ომი გელოდება, განსაცდელი რაღაც უბედურება გელოდება, თუ პირიქით რომ ვიღაცა ოქროს კოშკს აგიგებს, გეტყვის რომ არაფერი პრობლემა არ იქნება და ამ დროს თავზე დაგატყდება ყველაფერი და ასე რომ გაცილებით მარტივია და შეიძლება ვიღაცისთვის აღარც აღარაფერი იყოს საიმისოდ გადასატანი შინაგანად, როდესაც იგი მომზადებულია, ასე ვთქვათ, გაწვრთნილია იმისთვის რომ იცის ამ ცხოვრებაში ფიანდას არ უნდა ელოდეს დაგებულს და უნდა ელოდეს პირიქით დიდ განსაცდელებს და როგორც მაცხოვარი თავის დროზე მოწაფეებს ეუბნება, თუ კი მე მომიძულეს, თქვენ შეგიძულებენ, ასე რომ თუ ამისთვის მზადა ადამიანი და სწორად უყურებს სულიერ ცხოვრებას, რომ მართლის მთქმელს ცხენი შეკაზმული უნდა ყავდეს და ყოველთვის მაინდამაინც ყველას არ მოეწონები და არ უნდა გეგონოს არიქა, თუ კი ქრისტიანი ვარ, მე ხო ყველაზე მართალი ვარ და ვის რა უნდა ვაწყენინო და არავისთვის არაფერი მიწყენებია და აქეთ რას მერჩიან, აი ეს განწყობაც თუ თავიდანვე აქვს, რომ მადლიერებას და რაღაც არ უნდა ელოდეს, უნებრივია რომ უფრო სულიერად მტკიცეა და ახონად მიუყვება ასე ვთქვათ თავის არჩეულ გზას. დიახ. აი მამარჩილ, ყოფით ცხოვრებაში რომ გავშალოთ ეს თემა ასე ვთქვათ, ხო? აი მე ხა გამახსენდა მაგალითად სნეული ადამიანები, რომლებიც ყოველას გვინახავს, ხო? და ალბათ ჩვენს გარშემოც არსებობენ. ძალიან უჭირთ ხოლმე ასეთ ადამიანებს იმის გააზრება, რომ აი ეხლა ეს ყველაფერი იმიტომ დაუშვა ჩემზე უფალმა, თუმცა ბევრი ახერხებს ამას მაინც. მაგრამ აი რას ეტყოდით თქვა ასეთ ადამიანებს, რომ აი ტკივათ, რაღაცა უჭირთ, არ შეუძლიათ, არ აქვთ ეს ფიზიკური ძალები და არ წამოსდეთ რაღაცა კრეხელური არ თქვა ღვთის მიმართ და დაითმინონ ეს ყველაფერი. რაკიღა სნეულებს და ავადმყოფებს შევეხეთ, ისევე როგორც ალბათ მათ პატრონებსაც, მათი დაშორება არ გამოვა. ჩვენ ისიც უნდა გავისვენოთ, რომ არა მარტო სახარების ფრაზა უნდა გავიგოთ კონტექსტიდან ამოუგლეჯავად, არამედ ჩვენ თავიც. დიახ. და ხშირად, როდესაც ადამიანი საკუთარ თავს ვეღარ პოულობს საზოგადოებაში, ან სწორედაც რომ თვლის, რომ იგი ყველამ დაივიწყა ღმერთის ჩათვლით,
აწუხებს თავის ახლობლებს, ან ის ადამიანი ამბობს, რომ მე შემეძლო ბედნიერად მეცხოვრა, მაგრამ მთელი ცხოვრება გადავყევი ვიღაცის მოულას და არ მღირსები არაფერი. ხო, ისე არ მინდა გამოვიდეს, რომ ჩვენ აქ სამი ჯანმრთელი ადამიანი ვისხდეთ, რაღაც ათასობით ჯანმრთელი ადამიანი უყურებდეს ამ ყველაფერს და რაღაცას ისე თეორიულად მსჯელობდეთ. ეს ბუნებრივია, რომ ძალიან რთულია. ძალიან რთულია და არავინ არა თქვას, რომ ეს მარტივია, მაგრამ იმავდროულად ქრისტესთან ერთად ყოველთვის ყველაფერი ძალიან ადვილია და გააჩნია რა შინაარსი თუ დგება ადამიანი ამას. მე მახსენდება ერთი სინელი მამის ამბავი, რომელიც იყო უმძიმესი სნეული. იმდენად სნეული იყო, თურმე გასივდა რაღაც უამრავი დაავადება და ემართა, რასაც ვეღარც კი ადგენდნენ, რომ მთლიანად, ასე ვთქვათ, იმდენად გაბერილა, მთელი კელია შეავსო თურმე თავისი, შესვლა იყო შეუძლებელი მასში. მაგრამ იმის გამო, რომ საერთოდ უდრტვინველად ლოცვით და მადლიერებით და საკუთარი ცოდვების, ასე ვთქვათ, პატიების გამოსათხოვად იღებდა ამ ავადმყოფობას, მას მიეცა საკუთარი თავის გარდა აბსოლუტურად ყველა ადამიანის ყველა სნეულების განკურნების სასაულებრივი ძალა და უკლებლივ ყველა, ვინც კი მასთან მიდიოდა, თუ მიყავდათ, თუ მიქონდათ, როგორი მძიმე ავადმყოფიც არ უნდა ყოფილიყო, ერთი მისი სიტყვით ხელის შეხებაც არ ჭირდებოდა, იკურნებოდა თურმე ყველა. თუმცა თვითონ იყო ასეთი სნეული და იმდენად სნეული, რომ წლების მერე, როცა გარდაიცვალა, ისე რომ ერთი სამდურავი სიტყვა არ დაცდენია ღმერთზე, იმდენად იყო, ასე ვთქვათ, გაბერილი, რომ კელია შემოანგრიეს გარეშემო და ისე გამოიტანეს და შეუძლებელი იყო მისი გარეთ გამოსვენება და ისე დაკრძალეს. ეს რა თქმა უნდა ხო მოსაყოლად ძალიან ცუდია, მე ვიყო კარგად და სულ არ მინდა ვიღაცის კურნება ვიღაცა იტყვის, მაგრამ ბოლომდე დათმენა ზუსტად იმას ნიშნავს, რომ სანამ ცოცხალი ვარ, ესე იგი რაღაცისთვის ვარ. ღმერთი ყოველად არც ერთ დღეს არ მომცემს. მაქვს დღე, ესე იგი ყოველ ცისმარე დილას რაღაცას უნდა ვასწრებდე, ყოველ განთიადს რაღაცით უნდა ვეგებებოდე. უამრავი სნეულია, ახლა შეგვიძლია დღეს მით უმეტეს, ძალიან ადვილია 5 წუთში მთელი მსოფლიო მოირბინო. მე შარშან შემძრა პირდაპირ ერთი ახალგაზრდა ბიჭის ამბავმა, რომელსაც დაბადებიდან არა აქვს არც ერთი ხელი და არც ერთი ფეხი და რომელიც დადის ლექციებს კითხულობს და აი ნუგეშია ნახევარი მსოფლიოს მოინათლა კიდეც, როგორც ვიცი, მართმადებელია და უამრავი ადამიანისთვის და თავისნაირი ადამიანებიც, ვინც ნახა, ასე ვთქვათ, მსოფლიოში არის რამხელა ნუგეში და შეძლო შეექმნა პროგრამა, რომ სახის მიმიკებით თუ რაღაცით კომპიუტერს მართავს, ატარებს საჯარო შეხვედრებს, ლექციებს, ქადაგებებს და თვითონ არის ბუნებრივი რამხელა ნუგეში. ჩვენც ბოლო-ბოლო, რომ ვახსენე კონტექსტიდან არ უნდა ამოვარდეთ მეთქი, ჩვენც უნდა გავიხსენოთ არა მარტო წმინდანების მაგალითები, ვისიც შეიძლება ზოგიერთს არჯერა, არამედ ჩვენი ახლობლების მაგალითებიც, რომლებიც ყოჩაღები იყვნენ, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში, ზოგჯერ აი ახალგაზრდები რომ დავიღლებით და უცებ გავიხსენოთ, რომ აი ცხონებული ბებია ჩემი, ვთქვათ, ვიღაც აი 80 წლის ქალი და წყლის მოტანას ვერ დაასწრებდი. ხო, რატომ მე ახალგაზრდა როგორ დავარდე ბოლო-ბოლო, რა მჭირს ეგეთ? ვიღაცის ცოცხალი მაგალითი არის ძალიან დიდი რამ და ჩვენც როცა გვახსენდება და კარგი გავიხსენოთ რაღაც უდი და დავრდომილი და ბავშვობიდან ისეთი სხვისის ატარებელი, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა უკვე მოთმინებას სხვა შინაარსი ეძლევა და არა ტანჯვის შინაარსი, უკვე საქმიანი ხდება. მამა, ცილის წამების მოთმენა არის ძალიან რთული და ძალიან ხშირია, ნუ ბოლო დროს ყველამ იცით სასულიერო პირების მისამართით ცილის წამებები, ნუ რა თქმა უნდა სასულიერო პირი ხა სხვანაირად სულიერი თვალით უყურებს ამ ყველაფერს, მაგრამ მაინც ადამიანია და ძალიან რთული ამის მოთმენა. ძალიან რთულია, რომ არ განრისხდე, არ გამოხვიდე მდგომარეობიდან, იმიტომ რომ ეს ხა პრინციპში პატივმოყვარეობასაც და ასე ვთქვათ, ბევრ ამას ეხება და ძალიან რთულია. აი ამაზე რას გვეტყვით? ცილის წამების დათმენა რამდენად დიდი სათმეა არის უფლის წინაშე? Ну, ამქვეყნიურად, ასე ვთქვათ, ეს ცილის წამება, როგორც ძალიან გაიძვერა რა, შეიძლება ითქვას წაუგებელი თამაშია, ხო? ერთხელ, ორჯერ, 10ჯერ ვიტყვი ვიღაცაზე რაღაცას, ყოველს თუ მართავს თუ რა ვიცი რა, ჩემ მოგონილს თუ ვიღაცის მოჭორილს თუ რაღაცას და ბოლო-ბოლო საზოგადოებაში მსმენელში ბუნებრივად ჩნდება ეჭვირო, კაცო, 10ჯერ, 100ჯერ ერთი და იგივეს ამბობენ და ყოველთვის მართალი როგორ არის ეს კაცი? ეს ცილის წამება ისეთი რამეა თითქმის, აი მართლა პასუხიც არ უნდა გასცი, ამიტომაც თავიდანვე უნდა ერთი ბუნებრივია, ყველა უნდა ვცდილობდეთ ვიცხოვროთ ისე, რომ სათქმელი არაფერი იყოს და დაუჯერებელი იყოს რაღაცის თქმა. ესეთი როა ყველა და მაღაზია ამას ვერ დავიჯერებ, ხო? თორემ გასაგებია, რომ მაცხოვარმა როგორ თქვა, თუ იმემდევნეს თქვენს გდევნეს. მაგრამ მეორეა, რომ ჩვენი პირადი ცხოვრების იქით ეშმაკი ცილის მწამებელია, მისი ერთ-ერთი სახელი ცილის მწამებელია და
რომელ ადამიანში რას აღძრავს, ეს უკვე ძალიან რთულია. მე მახსენდება ბრწყინვალემ ქადაგებლის და შესანიშნავი მოძღვრის, მე უკვე წმინდანად კანონიზირებულის, წმინდა ნიკოლოზ სერბის ერთი მოთხრობა, ქართულადაც არის დაბერტილი, საპყრობილის სარყმიდან და მიუღწეველი ქვეყანა, ერთად დაიბეჭდა ორი პატარა მოთხრობა. ბრწყინვალემ წერალი იყო ეს მამა და იგი აიქ აღწერს საკონცენტრაციო ბანაკში ერთი პატიმრის მდგომარეობას, რომელსაც ეშმაკი გამოეცხადება. და ეს ეშმაკი ეჩხუბება მას. ჩემი ყველაზე დიდი გამარჯვება ის იყო, რომ მე ადამიანებს დავავიწყე, რომ მე არ ვარსებობ, ვარსებობ. აჰა. არიციან და სანამ იცოდნენ, რომ მე ვარსებობდი, ერთმანეთთან რიგდებოდნენ. იმიტომ რომ იტყოდნენ, რომ ეშმაკს აყვაე გუბედური და აპატიოთ. ეშმაკს გაუგიჟებია და რომ დავიწყდათ, რომ მე ვარსებობ. უკვე ყველაფერზე ერთმანეთს აწმინდავენ ხელს, რომ აღარავე ასე თქვა, ეს ხელის შესაწმენდი კი არა, ეშმაკი ადამიანი ყველაფერს თავის ნებით აკეთებს, ბუნებრივია, მაგრამ დაავიწყდათ ადამიანებს, რომ მე ვარსებობ და ამიტომაც მიდგებიან ერთი მეორეს და ყველაფერს ერთმანეთს აბრალებენ. შენი ბრალია, შენ გააკეთე, შენ დააშავე, შენ თქვი და არა ის, რომ ეს საწყალი ვის აყვა, ღმერთს კი არა, ეშმაკს აყვა, საით გადაიხარა, რამ გააგიჟა. ამიტომაც ერთმანეთს გასაქცევი არ უნდა დაუტოვოთ ყველამ. ასე ვთქვათ, როგორც წესი განკითხვა, თუ შეგნებულია ეს განკითხვა და ცილისწამება, ახასიათებს თვითონ უსაქმურ ადამიანს. იმიტომ რომ თუ ვინმეს თვითონ უშრომია, სულიერად თუ ფიზიკურად, როგორც წესი მას უკვე ეძლევა იმის უნარი და ნიჭიც, რომ სხვის ინაშრომიც დააფასოს, სულიერი თუ ხორციელი. იგი ხვდება რამდენად რთულია ნებისმიერი რაღაცის მიღწევა, სულიერად იქნება თუ ხორციელად, და ხვდება სხვასაც რა გზის გავლა უწევს, ადვილად რთუ რთულად, თუ შედარებით მარტივად, თუ როგორც იქნება. ამიტომაც ერთი ალბათ ყველა უნდა ვეცადოთ მაცხოვრის სიტყვების ამ რიყავით წმინდა, რადგანაც მე წმინდა ვარ, ვეცადოთ ვიცხოვროთ წმინდად, რაც უეჭველი ჭეშმარიტება არა, კი გაუფლის სიტყვა. და მეორეს მხრივ ალბათ თუ პირადად ჩვენ გვეხება რაღაც, ღმერთმა ყველას შეგვაძლებინოს და უნდა დავითმინოთ, მაგრამ თუ ეს რაღაცა გვეხება ირიბად, არა მარტო ჩვენ, არამედ ეხება მთელ ქრისტიანულ საზოგადოებას, მთელ ეკლესიას, ალბათ ვალდებულნიც ვართ, რომ პასუხი გავცეთ იმისათვის, რომ ვიღაცა ნეიტრალური მსმენელისთვის, ვიღაცისთვის მოცხობილი ჩირკი არ გახდეს განზოგადებული, უტრირებული და მთელი ეკლესიის ჩირკი, რადგანაც ის უკვე არა ჩემი პირადი დათმენა იქნება, მე შეიძლება მოვითმინო, მაგრამ ის რაღაცა ხდება მთელი ეკლესიისა, ასე ვთქვათ, და მთელ ეკლესიას მე ჩემი მოთმინების გამო, ასე ვთქვათ, ამ მდგომარეობაში ვერ ჩავაყენებ. მე უნდა გავცე პასუხი, რომ ეს ასე არ არის. თუმცა გვაქვს ქართველებს წინვალე გამოთქმა, რომ ცეცხლი თავს არ დამალავს, და ასე რომ დავით გარეჯელმაც თავის დროზე, როდესაც თბილისში მამა დავითზე მოღვაწეობდა, არ უარყო რაღაც მომენტამდე, რომ კი ბატონო, ეს ბავშვი ჩემია, მაგრამ შემდგომში იმ ქალმა უკვე გააჩინა, თუ ვერც გააჩინა ის ქვა და დაერქვა იმ ამბავს, იმ ადგილს ქვაშვეთი და ყველამ გაიგო სიმართლე. ესე რომ სიმართლე ადრე თუ გვიან ყოველთვის გაცხადდება. ქრისტემ თავარ ავაზაკად უნდა და წარმოეჩინა ეშმაკს, როდესაც ორ ავაზაკს შორის შუაში გააკრა, მაგრამ ქრისტე გამოვიდა, ქრისტე რომელიც აღდგა და პირიქით იმ ორი ავაზაკიდან ერთი თანა იყვანა სამოთხეში. ჩვენც გული არასოდეს არ უნდა გავიტეხოთ და გვახსოვდეს, რომ ადამიანები ვართ, ყოველთვის გზაში ვართ და შემოქმედიდან მომხმარებლად არ უნდა ვიქცეთ. დღევანდელი საზოგადოება აქეთაა მიდრეკილი და მომხმარებელი არაფერს ბოლომდე არ მოითმენს. შემოქმედი კი სწორედაც, რომ დაწყებულ სურათს ახლა არ იტყვის, რომ კონტურებით დავამთავრებ და დავტოვებ, ან რაღაცას ვთქვათ, ვიტრაჟის მოდი ნახევარს გავაკეთებ, ნახევარს დავტოვებ, კვერცხს რომ ვწვამ, ვთქვათ, დავახლი ტაფაზე რაღაცას, ცეცხლზე დავდგამ და მოდი ცეცხლს არ შეუნთებ, ან რაღაცა ასეთი. არა, საქმე რომ იწყება, ის ბუნებრივია ბოლომდე უნდა მივიდეს. მანქანაში ჩაჯდომა არაა საკმარისი, დაქოქო და დაძრა. ისე რომ ყველა საქმე, ხო მე რომ დღეს დილით გადაცემაში წამოსულიყავი და მეთქვა, რომ აი აქ სადღაც, ნუ ტელევიზიამდე მოვედი და სტუდიამდე აღარ ამოსულიყავი, ხო? აი ეს დაახლოებით ამას ამსგავსება, როცა ადამიანი არ ცდილობს, რომ საქმეს მარილი მოაყაროს. დაახლოებით ორი წუთი გრჩევა მომავა და ბოლო კითხვას დავსვამთ. აი თავად რო არ გამიგრძელდეს ახლა საუბარი, უდიდესი მაგალითი, ხო, თავად მაცხოვარია მოთმინება, რასაც ეხება, მით უმეტეს ამ კონტექსტში თუ ვისაუბრებთ. მაგრამ მაინც გვიჭირს ხოლმე და ასევე ჩვენ ერთ ფრაზაზე ვსაუბრობთ, ხო, დღეს სახარების ერთ-ერთ ფრაზაზე და ყველა ფრაზა არის და მთელი სახარება მიმართული იქითკენ, რომ ჩვენ გადავრჩეთ, ჩვენ ცხოვნდეთ. თუმცა გვიჭირს ხოლმე მაინც ადამიანებს, თითქოს რაღაცა გვესმის, ვიცით რომ ეს სწორია, მაგრამ ყოფით რეალურ ცხოვრებაში ამის განხორციელება გვიჭირს ხოლმე. ძნელია ალბათ, ხა ელისაბედმა ცილისწამება ახსენა, იგივე თქვა შეურაცხყოფის
მოყენების დროს გვიჭირს ხოლმე გადატანა. კაი ნუ რა შეიძლება დაითვინო, მაგრამ სულში რა ესეთი ბობოქო, აი მიფიქრიალოთ, ხო რა აი იმ წუთას ვერ უთხარი და აი მე რა თუ შემკვდა მიფიქრიალოთ. ხო, აი დაცინვა ასევე აბუჩათაგდება. ძნელი მოსათმენია ეს ყველაფერი ადამიანს. თავიდანვე უნდა გქონდეს ალბათ სწორი ორიენტირი განსაზრული და მე მინდა ახლა გავიხსენო ორი წმინვალე მოაზროვნის და გადაგებლის ორი ნათქვამი. ერთი ეს არის ლოცვის შესახებ მეუფე ანტონ სუროჟელის გამონათქვამი, როცა ეს ამბობს, რომ ბევრი ამბობს, როგორ ვილოცოთ დღევანდელ ცხოვრებაში. ეს არის ცილის წამება, ამბობს მეუფე ანტონი, როგორც ლოცვისადმი, ისე ცხოვრებისადმი. იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ ვთვლით, რომ ცხოვრება აუცილებლად არის ყველანაირი სიწმინდისგან და ყველანაირი ღვაწლისგან დაცლილი ამაოვების მსახურება და ლოცვა აუცილებლად არის ყველაფერი ამ სოფლიურის დავიწყება, არავის გათვალისწინება და რაღაც მხოლოდ რაღაც პირად ეგოისტურ განცდებში ჩაძირვა. პირიქით, ლოცვამ უნდა გააჯეროს ცხოვრება და განწმინდოს იგი და ცხოვრება თავისთავად უნდა იქცეს უკვე ორიენტირებულად სხვა მიმართულებით და უკვე აღარც ცხოვრება იქნება მხოლოდ ამაოვება ჩვენთვის და აღარც ლოცვა იქნება ყველანაირი რეალობისგან დაცილი და რაღაც განყენებულ ფრაზებზე გამოკიდებული და მე მინდა ესეთი მოაზროვნე არ წყინვალე მოაზროვნე სხვათაშორის ერი ფრომი რომელსაც აქვს სიყვარულთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო მოსაზრებები და ის ამბობს ესეთ რაღაცას ნუ თქვენ კითხვას ეხება ძალიან ბევრი ამბობს დღევანდელ ცხოვრებაში რომ არაა პრობლემა რომ ვიღაც გვიყვარდეს არაა პრობლემა რომ ვიღაცასთან რაღაც დამოკიდებულება გქონდეს დადებითი მაგრამ პრობლემაა ეს რომ ჩვენ ისეთ ობიექტს ვერ პოულობთ რომელიც გვეყარება არა და ჩვენ თავში უნდა აღზარდოთ უნარები პირველ რიგში იმ სიყვარულისა თავდადებისა და ასე შემდეგ თორემ ესეთი გამონათქვამი ამსგავსება იმას რომ მე არაა პრობლემა დავხატავ პეიზაჟს ოღონდ შესაფერისი პეიზაჟი ვნახო მაგრამ ნახავ იმ პეიზაჟს და თუ ხატო არ ვიცი იმას ხომ მე ვერ დავხატავ არა თუ მე არ მაქვს ასე თქვა ჩემ თავში გამომუშავებული უნარი რომ ვიღაც მიყვარდეს, ვიღაცას გვერჩივედგე, რაღაცას ვითმენდე, რაღაცას ვიაზრებდე, რაღაცას ვაცდიდე, სხვისი რაღაც მიხაროდეს. ხომ ეს მოთმინება ხშირად არის დაკავშირებული, ხშირად კი არა როგორც ეს ჩვენში ხდება, ხომ? და მაცხოვარი ამბობს, ვინც ვის როგორ აღიარებს და მიიღებს, წინასწარმეტყველს წინასწარმეტყველად თუ აღიარებს მოციქულს მოციქულად და ასე შემდეგ, იმის საზღაურს მიიღებს, წინასწარმეტყველისას მოციქულისას, ანუ ჩვენ არა ვარ წინასწარმეტყველი, მაგრამ მე თუ არ უარყოფ წინასწარმეტყველს და მას იმპატივს მივაგებ, რაც მას ეკუთვნის, მე წინასწარმეტყველის საზღაურს ვიღებ ხუთის წინაშე. ასე რომ ყველაზე პირობითად არ არსებობს უნიჭო ადამიანი, მაგრამ უნიჭო ადამიანმაც, ჩამორჩენილმა ადამიანმაც უნდა იცოდეს, რომ თუ იგი ამ ცხოვრებას რეალურად უყურებს, თუ იგი სიწმინდეს აფასებს, ისე როგორც იგი დასაფასებელია, იგი იმავდროულად მოციქულის წინასწარმეტყველის თუ იმის საზღაურს მიიღებს და არ ჩამორჩება სხვას და მოსათმენიც შინაარსიანი იქნება ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა მამო, დაგვაცეთ ღმერთმა მოგცეს ძალა, მოთმინების, დათმენის. მაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმარი იყო კუკიის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. გრძელდება ჩვენი გადაცემა 9 საათია ერთად აღვასრულოთ 29 საათზე და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგვეუბნებით.